მოგესალმებით, მე ვარ ნინო თოდუა. დღეს ვილაპარაკოთ თემაზე, თუ რატომ ღალატობენ მამაკაცები ქალებს. საერთოდ ამაზე არსებობს ძალიან ბევრი მოსაზრება, თუ რატომ ღალატობენ მამაკაცები. არსებობს ასევე წიგნები, სადაც მთელი წიგნი შედგება დიდი ჩამონათვალისგან, თუ რატომ ღალატობენ მამაკაცები ქალებს. მაგრამ ვფიქრობ, არის რამდენიმე ძირეული მიზეზი ღალატის და მოდით დღეს სწორედ ამაზე ვისაუბროთ და ვისაუბროთ იმ საშუალებებზე, იმ ქცევის მოდელზე, როგორ უნდა მოიქცეს ქალი იმისთვის, რომ არ უღალატონ და არ მოატყუონ. პირველ რიგში მოდით ვთქვათ, როგორ ქალებს არ ღალატობენ მამაკაცები. მამაკაცები არ ღალატობენ ქალებს, რომლებსაც უყვართ საკუთარი თავი. კი, ისევ ყოველთვის, ყოველჯერზე მივდივარ საკუთარი თავის სიყვარულთან. ქალი, რომელსაც უყვართ საკუთარი თავი, ბუნებრივია უვლის თავს. მამაკაცებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქალი იყოს მოვლილი. ქალი იყოს ლამაზი, ანუ პირველადი მამაკაცისთვის არის ის, რომ ქალი იყოს ლამაზი, ჯანმრთელი, ბედნიერი, კმაყოფილი და ეს ყველაფერი ქმნის გარკვეულ ერთიან ერთობლიობას, შეიძლება ასე ითქვას. როცა ქალს უყვარს საკუთარი თავი, ის ზრუნავს საკუთარ გარეგნობაზე და საკუთარ განწყობაზე, ის პასუხისმგებლობას იღებს იმაზე, როგორ გამოიყურება და პასუხისმგებლობას იღებს თავის განწყობაზე. რადგან თუ ჩვენ განწყობას თვითონ არ შევქმნით, მაშინ ამას გააკეთებენ სხვები. ტელევიზია, სოციალურ ქსელში შევალთა შეგვეცვლება განწყობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა მოვახერხოთ, ვიყოთ კონკრეტულ განწყობაზე, ასე თქვათ, ჩვენ უნდა შეგვეძლოთ, შეგვეძლოს ვიცხოვროთ დღევანდელი დღით, ვიყოთ ახლა და აქ, დავტკბეთ საკუთარი თავით, დავტკბეთ ცხოვრებით და აქ შევინარჩუნოთ ჩვენი ინტერესები, რადგან ძალიან ბევრი ქალი, როცა ქმნის ოჯახს, საკუთარ ინტერესებს კარგავს, თითქოს ჩვენ გვზრდიან იმ აზრით, რომ კარგი ქალი, კარგი ცოლი აუცილებელია, რომ იყოს გადაყოლილი ქმარ-შვილზე, იმ თვალსაზრისით, რომ დაივიწყოს საკუთარი ყველანაირი მოთხოვნა, სურვილი და მხოლოდ მათ სურვილების შესრულებაზე იყოს. თუმცა ეს ძალიან ცუდია, რადგან ამ დროს ქალში ჩნდება რაღაც დიდი სიცარიელი შეგრძნება, როცა საკუთარი მოთხოვნილებები არის დაუკმაყოფილებელი და ამ დროს ადამიანი ცდილობს რაღაცით ეს შეავსოს. როგორც წესი, დიასახლის ქალები, რომლებიც მარადიულად სისუფთავეზე არიან ორიენტირებული და ოჯახის წევრებზე, ხდებიან კონტროლიორები, იწყებენ ქმრის და შვილების ცხოვრების კონტროლს, იქიდან დაწყებული რა ჩაიცვან საწავიდან და ვის ეურთიერთონ და ასევე იწყებენ ჭამას, რადგან ასე ცდილობენ იმ თავისი სიცარიელის შევსებას, რომელიც სულის გულის სიღრმეში აქვთ და ცუდი ის არის, რომ ის სიცარიელი არ იქცება, რადგან ის ძირითადი მოთხოვნები და სურვილები, რაც გვაქვს, დაუკმაყოფილებელი რჩება. თუმცა ჭარბი წონა მოდის, ამის შემდეგ ქალს აღარ აქვს სურვილი გარეთ გავიდეს, აღარ აქვს სურვილი წავიდეს, ლამაზი ტანსაცმელი იყიდოს, გამოიპრანჯოს და საერთოდ წყვეტს თავის ქალად გრძნობას. იმ მომენტში, როცა ქალი თავს აღარ გრძნობს ქალად, მამაკაცის აღარ აღიქვას როგორც ქალს, კი პატივცემს როგორც თავის შვილების დედას, როგორც ქალს, რომელიც მისთვის ამ ყველაფერს აკეთებს, მაგრამ როგორც საყვარელ ქალს, როგორც ქალურ ქალს, რომელიც უნდა რომ ხელის გულზე ატაროს, ასე აღარ უყურებს და ბუნებრივია მამაკაცებს აქვთ, რა თქმა უნდა, მაღალი ტესტოსტერონი და იწყებენ ისინი სხვა ქალის ძებნას, რადგან მაღალი ტესტოსტერონი განაპირობებს სურვილს, სექსუალურ სურვილს, ხოლო ქალებს, რომლებსაც საკუთარი თავი არ უყვართ, რომლებიც საკუთარ თავს არ იღებენ და რომლებიც არ არიან ქალურები, სექსიც არ უნდათ. შესაბამისად, მამაკაც უჩნდება სურვილი მოძებნოს გარეთ ქალი. ანუ პირველადი არის ის, როგორ გამოიყურება ქალი და ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენად უყვარს ქალს თავი. მეორე მომენტია, რამდენად შეუძლია ქალს შეინარჩუნოს მამაკაცთან სულიერი სიახლოვე. თუ ოჯახში და მამაკაცთან ქალს სულიერი სიახლოვე არ აქვს,
ეს ურთიერთობა უბრალოდ განწირულია, აუცილებელია ხანგრძლივი ურთიერთობისთვის სულიერი სიახლოვე და თუ ქალი ამის შენარჩუნებას ახერხებს, მაშინ მამაკაცმა შეიძლება გვერდზე გაიჩინოს ვიღაც მხოლოდ საყვარლად, მხოლოდ იმ სურვილის დასაკმაყოფილებლად, რასაც მისი ცოლი ვეღარ ასრულებს, მაგრამ ის მაინც არ წავა ოჯახიდან, ის მაინც არ მიატოვებს, რადგან მას უყვარს საკუთარი ცოლი და მასთან აქვს სულიერი სიახლოვე ისეთი, როგორიც არ აქვს არავისთან. თუ ეს სულიერი სიახლოვე მამაკაც თქვენთან არ აქვს და თუ თქვენ საკუთარი თავი არ გიყვარს, თუ თქვენ საკუთარ თავს აღარ უვლით და თქვენი საკუთარი მოთხოვნილებები უკანა პლანზე გადაწიეთ, დიდი ალბათობით თქვენი ოჯახი დაინგრევა, დიდი ალბათობით თქვენი მეუღლე წავა სხვა ქალთან და ამის შემდეგ ნუ დაადანაშაულებთ სხვებს, გარე სამყაროს, სხვა ქალს, თქვენს მეუღლეს და ასე შემდეგ. პირველადი არის ის, რომ თქვენ გააცნობიეროთ, რასაკეთებთ არასწორად და ეს შეცვალოთ. ანუ რომ ჩამოთვალოთ, ჩემი აზრით მთავარი არის სამი კომპონენტი. პირველი არის ის, როგორ გამოიყურება ქალი. მეორე არის ის, როგორ აქვთ, როგორი სულიერი ურთიერთობა აქვს მეუღლესთან და მესამე მომენტია, როგორი ფიზიკური ურთიერთობა აქვთ მათ, ანუ აქვთ თუ არა სექსი. თუ ეს სამი კომპონენტი დაკმაყოფილებულია, თქვენი მეუღლე არ გიღალატებთ. ნუ ღალატში სხვადასხვა ადამიანი სხვადასხვა რაღაცას მოიაზრებს. ზოგი ერთჯერად ღალატს, ღალატს საერთოდ არ ეძახის და ურჩევნია საერთოდ არ გაიგოს ამის შესახებ და ცხოვრობს მშვიდად და ბედნიერად, რადგან აცნობიერებს, რომ ადამიანები არიან ცხოველები, ადამიანები არიან პოლიგამურები, მაგრამ რადგან ჩვენ ვცდილობთ მონოგამურად ვიცხოვროთ, ხანდახან შეიძლება ადამიანს ჰქონდეს მომენტი, სიტუაციური ღალატის მომენტი, მაგრამ ეს მამაკაცის შემთხვევაში არ ცვლის არაფერს. მამაკაც ისევ უყვარს ოჯახი, ისევ ბრუნდება ოჯახთან და იმ ყველაფერს უბრალოდ ივიწყებს. ხოლო ქალი როცა ღალატობს, აქ არ არის მხოლოდ ფიზიოლოგიური მომენტი, აქ არის სხვა მომენტი, ანუ ქალისთვის სიყვარული და სექსი გადაჭრილია ერთმანეთთან და თუ ქალი მამაკაცს ღალატობს, ეს იმას ნიშნავს, რომ ის სასიყვარულო ურთიერთობის ძებნას იწყებს სხვაგან და როგორც წესი ეს მთავრდება ცუდად. თუმცა მოდით ქალურ ღალატზე ცალკე ვიდეოში ვისაუბროთ. ახლა კი გავაგრძელოთ ჩვენი თემა და ძალიან მნიშვნელოვანია აი ეს სამი ფაქტორი. თქვენ იყოთ გარეგნულად მოვლილი, ეს აუცილებლად საჭიროა, ამისთვის საჭიროა, თქვენ გიყვარდეთ საკუთარი თავი, იღებდეთ საკუთარ თავს და პირველ ადგილას სწორედ საკუთარ მოთხოვნილებებს და სურვილებს აყენებდეთ. არ თქვა თუ არის საკუთარ ხობზე, არ თქვა თუ არის საკუთარ საქმეზე, აკეთეთ ეს ყველაფერი და მხოლოდ ამის შემდეგ გააკეთეთ სხვა დანარჩენ. ნუ აყვეფით სხვების აზრებს, რა არის კარგი დედობა და კარგი ცოლობა. თქვენ იცოდეთ, რომ თუ თქვენ კარგად არ იქნებით, ვერავინ თქვენი საყვარელი ადამიანთაგანი ვერც ქმარი ვერ შვილი კარგად ვერ იქნება. ამიტომ პირველ რიგში თქვენ უნდა იყოთ კარგად და თქვენ უნდა აკეთოთ ის საქმე, რაც თქვენ კარგად გხდით. ეს შეიძლება იყოს მუსიკა, სამსახური, სეირნობა და ასე შემდეგ. სხვადასხვა ადამიანს სხვადასხვა გატაცება აქვს. ასე, აი პირველადი ეს არის. შემდეგი არის აუცილებელია სულიერი ურთიერთობა, როცა თქვენ და ის უზიარებთ ერთმანეთს, ტკივილს და სიხარულს, როცა ის არის თქვენი მესაიდუმლე, როცა ის და თქვენ ერთმანეთისთვის ხართ შეუცვლელი ადამიანები. ამ დროს ვერავინ თქვენ შორის უბრალოდ ვერ ჩადგება და მამაკაც უბრალოდ არ ექნება სურვილი, რომ ვინმე სხვა თქვენ შორის ჩადგეს. და მესამე, ფიზიკური ურთიერთობა, ეს არის აუცილებელი. ქალებსაც და მამაკაცებსაც ეს გვჭირდება. ქალები, რომელსაც არ აქვთ სექსი, სხვა რამეებში ახდენენ ამის კომპენსირებას, ჭამენ ბევრს, აღარ უვლიან თავს, კონტროლიორები ხდებიან, რაც კიდევ ბიძგი ხდება იმისთვის, რომ მამაკაცი ოჯახიდან წავიდეს. ასე რომ ეს სამი კომპონენტი არის ძირეული, ეს სამი კომპონენტი აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ქალმა იმისთვის, რომ თვითონ იყოს ბედნიერი და ქალები, რომლებიც არიან ბედნიერები, ქალები, რომელსაც უყვართ საკუთარი თავი, ქალები, რომელსაც შეუძლიათ სულიერი მეგობარი იყვნენ მამაკაცის და ასევე ფიზიკური მეგობარის, ასეთ ქალს მამაკაცი უბრალოდ არასოდეს არ უღალატებს. ასე რომ ჩემოძირფასებო, გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი, დაფიქრდით ამ საკითხზე, გადახედეთ თქვენს ოჯახურ ცხოვრებას, თქვენს ურთიერთობას, გააკეთეთ დასკვნები და იმოქმედეთ. აქ და ახლა გისურვებთ წარმატებებს. მომავალ შეხვედრამდე.